Atlı herkes adgil sika hepsi. Дакра იმდენად დახვეწილია და რაფინირებული, რომ ის ყველაზე უფრო ელიტარულ სმენელს აკმაყოფილებს, ელიტარული სმენელის გემოვნებას. და ამავე დროს იმდენად ნათელი და გასაგებია, რომ ის ძალიან ფართემ სმენელსაც კი დიდ სიამოვნებას ანიჭებს. რაღაცა ესეთი, ესე იგი, ერთი მხრივ არისტოკრატიული ელიტარული ხედვა, და მეორე მხრივ ამის დემოკრატიული გადმოცემა. აი, ეგეთი მიმდინარეობა არ არსებობს, მაგრამ თუ დაარსდება, მისი წამომწყები იქნება ალბათ ბატონი გიზის საქართველოში, ეგ თქვა არისტოკრატიული დემოკრატიის. ჩოპენს აქვს აბსოლუტურად ყველაფერი. აი, უდიდესი გიგანტია. აი, ეს გაგიკვირდება, თუ თითქოს არ უხდება. არა, შოპენი და გიგანტი. ეს მოძველებული ის არის. მართლა გიგანტია. ის იმ ხალხ დრამატიზმი, იმ ტრაგიზმი. ამავე დროს ალერსია. ეს ყველაფერი იმენოთა გაჟღენთილი, აი, ჩვენი ცხოვრების ყოველი, ესე იგი, молекула ари ка ყველაზე დიდი გამომგონებლობა შოპენის დაკვირვების მომრებს იმაში, რომ ძალიან ბუნებრივად იგრძნო რა უნდა შოპენს. აი, ის გრძნობს ამას ბუნებრივად. აი, ეგ არის მთავარი თვისება, რომ ის ამას გრძნობს. გრძნობს თუ რა ბიძგებმა შეაქმნევინა ესა თუ ის ფრაზა, ან რა შინაგანმა ბიძგებმა მოაფიქრებინა ასეთი რიტმული სურათი. შოპენს საიდან მოუვიდა? აი, ამას გრძნობს. გრძნობს, ამიტომაც არის სკიზი ამირეჯიბი რუსეთ პატივისცემის ქვეშ აკვყავს და ასე ვაფასებთ განსაკუთრებით მის შოპენს, რომ ის ამას გრძნობს. ეს ყველას არ შეუძლია იგი. ალბათ სიცხში უნდა იყოს. ამას ვერ ისდავლი. ამირეჯიბის პიროვნება არის აბსოლუტურად უნიკალური, აბსოლუტურად რა
რაღაც განსაკუთრებული ღირებულებების მატარებელი ადამიანი, რომელიც არის ჭეშმარიტი ესთეტი, არისტოკრატი, დახვეწილი ინტელიგენტი, უშუალო პიროვნება, რაღაც საოცარი ხიბლის მქონე ადამიანი, დიდი იუმორით, რომელიც არავის არტოვებს გულგრილს, როდესაც მასთან ურთიერთობა გაქვს. ეს ყველაფერი ერთად კომპლექსში, მისი პროფესიული რაღაც არაჩვეულებრივი სიმაღლე და პიროვნული ხიბლი, რასაკვირველია, რაღაც განსაკუთრებულ აურას ქმნის ყველასთვის. რო ვთქვა, რომ ყველაფერი რაც გავაკეთე საკმარისია იმისთვის, რაც გრძნობ, რაც შემეძლო. აი თვითონ დავანებო თავი პედაგოგიკას, ხო? აი როგორც შემსრულებელი, რასაკვირველია, ათასი რაღაცა არ დამეკრავს. მაგრამ ცხოვრება ძნელია ჩვენი. ესე იგი, არც მომდა საშუალება მე, რომ იმდენი მემაცადინა, რომ ესე იგი ოჯახი რაღაცნაირად. ესე იგი იყო მომენტები, სადაც ვაკლებდი. ძალიან, ყოველთვის ძალიან მაღელვებდა ეს, მაგრამ ასე. მაგრამ ესე იგი ამ დარგში, აი პედაგოგიურ დარგში, ნუ ასე თუ ისე ნამდვილად არის რაღაც მიღწევები. ბევრი არის ნიჭიერი, ბევრი არის გასული საზღვარგარეთ ისეთ არენაზე, საერთაშორისო არენაზე და აი ეს მახარებს. Thank you.